მე დაამთავრე ილიას უნივერსიტეტი ფილოლოგიის ფაკულტეტი, პროფესიით ფარო პედაგოგი. Იქ შემომთავაზე სამსახური, როგორც თუმცა მუშაობდი პიარის მიმართულებით, ასევე შემომთავაზეს ქართული როგორც მეორე ენის მომზადების პროგრამაში საათები მომწეს ჯერ დამწყების სტატუსით, მაგრამ გადაწყვიტე სოფელში დაბრუნებას, იმიტომ რომ ოჯახი აქ მყავს და მინდოდა რომ ვიმუშაო ჩემს მშობლიურ სოფელში და ვასწავლო ქართულს მომავალ თაობას, რადგან გვაქვს ინტეგრაციის პრობლემა და ქართულის პრობლემა. სკოლაში მუშაობა ჩემთვის არ არის მხოლოდ სამსახური, ეს არის ჩემთვის სიამოვნება და ჰობი, იმიტომ რომ მიყვარს ბავშვები, მათთან ურთიერთობა და მიყვარს ასევე ჩემი საქმე, რომ დავეხმარო ბავშვებს, მიაღწიო თავიანთ მიზანს და გახდნენ სრულყოფილი მოქალაქეები საქართველოს. აი ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი მოსწავლეები, რომ მიდიან თუნდაც თბილისში სასწავლებლად, აღარ უნდა დაბრუნებას, იმიტომ რომ იქ ცხოვრების სტილი და რითმი სხვანაირია და სოფელში სხვანაირი. რა თქმა უნდა, თბილისში უფრო მეტი შანსები და შესაძლებლობები აქვთ კარიერის მხრივ, განვითარების მხრივ, რასაც არ არის სოფელში.